მენინო სამყურაშვილი და მთავარი ერთი ჟურნალისტები შაბათის მთავარს წარმოგიდგენთ გადაცემაში დღეს თქვენ ნახავთ. Моралис полицис аналоги საქართველოსი რუსული კანონი რომელიც თვითონ ჩვენთან შეეხება და საიდუმლო და პერსონალური ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა იქნება ოლიგარქის პარტიას რეპრესიული კანონის ამოქმედების შემდეგ. Майсис თვეში საქართველოსი 4 ქალი მოკლეს. გენოციდი ქვეყნის სისტემური პრობლემაა. რატომ არიან უმოქმედობაში უმოქმედოები პასუხისმგებელი უწყებები და რატომ ვერ იცავს მოძალადეებისგან სახელმწიფო ქალებს? Робот და სისტემით მუშაობენ ყალბი Facebook გვერდების საქართველოსში. მითების დეტექტორმა 8 ასეთი გვერდი აღმოაჩინა. საბოლოო მიზანი მოქალაქეების პირადი ინფორმაციის მოპოვება და მათი ფინანსურ თაღლითობაში ჩათვლის მცდელობა. გადაცემის მეორე ნაწილში შემოწმებულია მთავარი არქისა და მითების დეტექტორის ერთობლივი პროექტი. გადაცემას მივიწყებთ ბიზნეს სამართალის საქართველოსში, ანუ როგორ მიიტაცა სახელმწიფო იმანიშვილმა. ბრიტანელი იურისტის 40 გვერდიანი ეწოდებული white paper-ი, სადაც გავლენიანი ადვოკატი დეტალურად ყვება საქართველოს უახლეს ისტორიას. რობერტ ამსტერდამი ახლა თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატია. ბაჩიაშვილის საქმეში კი ოლიგარქის ინტერესი და დაკვეთა სასამართლოს მიმართ ღიად იკვეთება. სოფლიოში ცნობილი იურისტი, რომელიც სხვადასხვა დროს მაღალი თანამდებობის პირებსა და ასევე პუტინის მიერ დევნილი რუსი მილიარდერის მიხეილ ხადერკოვსკის ადვოკატი იყო, გზამკვლევში წერს, რომ ივანიშვილი პუტინის გზას ერთ-ერთში იმეორებს. გიორგი ბაჩიაშვილის საქმე კი, რომელიც ივანიშვილის დაკვეთით დაიწყო, სახელმწიფო ინსტიტუტების მიტაცებისა და კონტროლის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია. ივანიშვილის ანტიდასავლური პოლიტიკა, საგარეო კურსის ცვლილება და მიტაცებული სახელმწიფო ქეთაციცკიშვილმა იმუშავა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ქეთა, რას წერს გავლენიანი იურისტი თავის ამ გზამკვლევში და საერთოდ ისიც რომ აგვხსნა რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული white paper-ი თეთრი ქაღალდი. კი, ეს თეთრი ქაღალდი ქართულად რომ ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ეს არ არის უბრალოდ იურისტების მიერ შედგენილი რაღაცა 40 გვერდიანი ფურცლები. ამ ასეთ დოკუმენტს ხშირად იყენებენ ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციები, ქვეყნები, მათ შორის დაზვერვაც კი, რომ რაღაცნაირად გაერკვნენ კონკრეტული მიმართულებით კონკრეტულ ადამიანზე ან კონკრეტულ ქვეყანაში რა ხდება, რა სიტუაცია და შესაბამისად ესეთი დოკუმენტები რომლის შედგენაც რა თქმა უნდა ყოველას არ შეუძლია და ეს არის დამოკიდებული იმაზე შენ რამდენად ავტორიტეტული ხარ ის ადამიანი რომელიც ადგენს მსგავს დოკუმენტს და შესაბამისად ამას ეყრდნობიან ისეთი უწყებებიც როგორც მაგალითად სხვადასხვა ქვეყნის დაზვერვა შესაბამისად მნიშვნელოვანი დოკუმენტია ძალიან ამ შემთხვევაში რობერტ ამსტერდამის შედგენილია ეს და ეს 40 გვერდიანი დოკუმენტი შედგა გიორგი ბაჩიაშვილის საქმიდან გამომდინარე. ის ბაჩიაშვილის და ადვოკატების თვლიან, რომ ბაჩიაშვილი ივანიშვილის მიერ იდებნება, იმიტომ რომ პოლიტიკურად სხვა ღირებულებები აქვს და პოლიტიკური ოპონენტად აღიქვა ივანიშვილმა მისი ერთდროს ყველაზე ახლო ადამიანი, ფინანსისტი მისი პირადი. შესაბამისად, სწორედ ამ კონტექსტში აქვს განხილული ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რომ ის არის რუსი ოლიგარქი, რომ ამ რუს ოლიგარქს მიტაცებული აქვს საქართველო, რომ ის დევნის ყველას, ვისაც პროდასავლური ღირებულებები აქვს, მათ შორის ერთ-ერთი მაგალითია გიორგი ბაჩიაშვილი და აქ საუბარია არა მხოლოდ ბაჩიაშვილზე, არამედ ყველა ნაბიჯზე, ბიძინა ივანიშვილის ყველა ნაბიჯზე, რომელიც მან 2012 წლამდეც, მაგრამ 2012 წლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გააკეთა. როგორ მოიშორა მან პროდასავლელი პარტნიორები და უახლოესი ადამიანები. შესაბამისად არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და ახლა მაყურებელი ვრცელ სიუჟეტში, რომელიც ჩვენ მოამზადეთ, ნახავს ამ ყველაფერს და იმ დოკუმენტს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და აღწერს ივანიშვილის მისწრაფებებს და მის შიშებს. ბიზნეს სამართალი, საქართველოს სახელმწიფოს მიტაცება. ამ სახელწოდებით დოკუმენტი ბრიტანელი იურისტის რობერტ ამსტერდამის დაწერილია. გავლენიანი ადვოკატი ოდესღაც ოლიგარქის ნდობით აღჭურვილი და ახლა მის მიერვე მტრად გამოცხადებული გიორგი ბაჩიაშვილის ინტერესებს იცავს. ეგრეთ წოდებულ white paper-ში, ანუ თეთრ ქაღალდში, ივანიშვილისა და ბაჩიაშვილის ურთიერთობის დეტალების გარდა, განხილულია ბიძინა ივანიშვილის გავლენები საქართველოს საგარეო კურსის ცვლილებასა და ოლიგარქს დაქვემდებარებული მართმსაჯულებას.
ხელშეკრულების სისტემაზე. სანამ დოკუმენტის შინაარსსა და მასში ასახულ უმძიმეს პრობლემებზე ვისაუბრებთ, რამდენიმე სიტყვით რობერტ ამსტერდამის საქმიანობას უნდა შევეხოთ. ის მსოფლიოში ცნობილი იურისტია და 40 წლიანი კარიერის განმავლობაში არაერთ გახმაურებულ საქმეში მონაწილეობდა. ამსტერდამი იყო თურქი ოპოზიციონერის ადვოკატი, ასევე მონღოლეთისა და ტაილანდის ყოფილი პრემიერების დამცველი. ის ადვოკატირებას უწევდა პუტინის დევნილ, რუს მილიარდელ მიხეილ ხადარკოვსკის, ასევე დუმის ყოფილ დეპუტატ ილია პანამაროვს. ადვოკატი ამსტერდამის დასაცავთა სია დიდია, თუმცა ყველა საერთო მახასიათებელი აქვს. ისინი პოლიტიკური დევნის მსხვერპლები არიან. საერთაშორისო ადვოკატმა ბევრი იცის პუტინის მეთოდების შესახებ. საქართველოში მიმდინარე მოვლენების განხილვისას კი რუსეთისა და ჩვენი ქვეყნის რეჟიმებს შორის ბევრ მსგავსებას ხედავს. მე ვხედავ ძალიან დიდ მსგავსებას სასამართლოების ინსტრუმენტალიზაციასა და ბელარუსელებთან ერთად გაწვრთნილი უსაფრთხოების ძალებს შორის. ეს არის ძალიან შემაშფოთებელი, იმიტომ რომ ეს არის პუტინის სტილი. ის მართავს შიშით, ძალადობით, რაც ასევე ვნახე საქართველოში. როდესაც მე რუსეთის სასამართლოში ვიყავი, იქ ვხედავდი მათ სპეცრაზმს, რაც ძალიან შიშისმომგვრელი იყო. ასევე როდესაც ქუჩაში ხარ, იქ არ არის პოლიცია, არამედ სპეციალური ძალები, რომლებიც საზოგადოებას ისე ეპყრობა, თითქოს ეს საზოგადოება მტერი იყოს. ეს არის ყველა დიქტატორის დამახასიათებელი თვისება. როდესაც მტერი არის არა გამოგონილი, არამედ შენი საკუთარი ხალხი. ამსტერდამი ახლა გიორგი ბაჩიაშვილის უფლებებს იცავს. ეს სისხლის სამართლის საქმე განსაკუთრებული და შეიძლება ითქვას უნიკალურია. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ბიძინა ივანიშვილს დაზარალებული სტატუსი აქვს და მას პირადად მოუწევს ოდესღაც უახლოესი ადამიანის წინააღმდეგ სასამართლოში ჩვენების მიცემა. ყოფილ პირად ფინანსის ოლიგარქი 40 მილიონი დოლარის ღირებულების ბიტკოინების მითვისებაში ადანაშაულებს. გენერალური პროკურატურა ამტკიცებს, რომ თანაინვესტირების ფონდის უკვე ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი დანაშაულებრივ საქმიანობას 2015 წლიდან ეწეოდა. იმ დროისთვის ბაჩიაშვილი უკვე იყო ოლიგარქის აქტივების განმკარგველი ფინანსისტი და მასთან ძალიან დაახლოებული პირი. გრძელდება ის უსამართლო პროცესი, რომელიც დაიწყო ერთი წლის წინ და რომელსაც საფუძვლად უდევს მხოლოდ ერთადერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის ზეპირი ჩვენება. ეს არის სამარცხვინო ქართული სამართლის სისტემისთვის. ეს არის ერთადერთი კომენტარი, რომელიც ბაჩიაშვილმა დაახლოებით ორი თვის წინ ჩატარებული სასამართლო პროცესის შემდეგ მედიასთან გააკეთა. ამ ეტაპზე ოლიგარქთან დაპირისპირებულ ფინანსის დეტალებზე საუბარი არ სურს, თუმცა სოციალურ ქსელში საჯაროდ აკრიტიკებს ივანიშვილის რუსულ პოლიტიკას და ქართველი ხალხის პროტესტს მხარს უჭერს. როგორც მისი ადვოკატი გვეუბნება, სწორედ ბაჩიაშვილის პროდასავლურობა გახდა ივანიშვილისთვის მიუღებელი. ივანიშვილი თვლის, რომ ხალხი, რომელიც მასთან მუშაობს, მას უნდა ემორჩილებოდეს. დამოუკიდებლობას კი, რომელიც ბაჩიაშვილმა გამოავლინა, ის მხარს არ უჭერს. მან ეს ჩემ კლიენტთან სატელეფონო საუბარში ძალიან კაფიოდ დააფიქსირა. ბატონ გიორგი ბაჩიაშვილს აქვს საკუთარი მოსაზრებები და ხედვები. ის საქართველოს ისეთი მომავლის დიდი მხარდამჭერია, რომელიც კანონის უზენაესობასა და დემოკრატიას გულისხმობს. გიორგი ბაჩიაშვილი ამტკიცებს, რომ ბიძინა ივანიშვილი მას სატელეფონო საუბრის დროს დაემუქრა და უთხრა, რომ უკრაინის ღია მხარდაჭერა მისთვის კარგის მომტანი არ იქნებოდა. დოკუმენტში, რომელიც ბრიტანელი იურისტის მიერ არის შედგენილი, ამ საუბრის დეტალებს ვკითხულობთ. ბაჩიაშვილის მიერ უკრაინის ომის მკაცრი საჯარო დაგმობიდან რამდენიმე კვირის შემდეგ მან მიიღო უცნაური მუქარის შემცველი სატელეფონო ზარი ივანიშვილისგან. სჯობს წესიერად მოიქცე, თორემ გაიგებ, როგორ დავალაგე საქმე კრიმინალებთან რუსეთში, უთხრა ივანიშვილმა ბაჩიაშვილს და ასევე დაამატა, საკმარისად მადლიერი არ ახარ იმ ყველაფრისთვის, რაც შემთთვის გამიკეთებიაო. ივანიშვილის მოთმინების ასეთმა მოულოდნელმა ამოწურვამ ცხადყო, რომ ის სრულად იზიარებდა მოსკოვის ნარატივს მსოფლიოს ორ ნაწილად, ჩვენიანებად და უცხოებად გაყოფის შესახებ. ბაჩიაშვილი კარგი ფინანსისტია, საკუთარი საქმე კარგად იცის. ასე რომ არ ყოფილიყო ივანიშვილი საკუთარ აქტივებს მას არ ჩააბარებდა და სრულ ნდობას არ გამოუცხადებდა. ოლიგარქმა ის მხოლოდ იმიტომ მოიძულა, რომ პროდასავლური ღირებულებების არის და დიქტატორულ რეჟიმს ეწინააღმდეგება. პირველი უთანხმოება ივანიშვილსა და მის პირად ფინანსის შორის კრედიტ სუისის დავის მიმდინარეობისას მოხდა. ბაჩიაშვილი ცდილობდა დაერწმუნებინა ოლიგარქი, რომ მისი ფულის მოპარვის საქმეში შეერთებული შტატები არაფერ შუაშია და ეს ერთი ადამიანის მიერ დაგეგმილი ქურდობა
იყო. ბაჩიაშვილი სხვადასხვა დროს ცდილობდა გაეთავისუფლებინა ოლიგარქი დევნის ილუზიებისგან. ეუბნებოდა, რომ არ იყო არანაირი მტკიცებულება კრედიტ სუისის თაღლითობაში შეერთებული შტატების რაიმე სახით მონაწილეობის შესახებ. ეს საღი აზრი და რჩევა ოლიგარქმა და მისმა გარემოცვის წევრებმა კარგად არ მიიღეს. დაიწყო ბაჩიაშვილის არალოიალურ და პოტენციურად დასავლეთის აგენტად შერაცხვის კამპანია. გიორგი ბაჩიაშვილი ოლიგარქის არც პირველი და არც უკანასკნელი მსხვერპლია. თუმცა მისი საქმე კიდევ ერთი დადასტურებაა, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსული ინტერესების გამტარებელი ოლიგარქია და გზიდან იშორებს ყველას, ვისთვისაც დასავლური ღირებულებები მნიშვნელოვანია. ჩემი კლიენტი არის პროდასავლელი. ივანიშვილი კი სულ უფრო პარანოიდული და ანტიდასავლელი ხდება. ცოტა ხნის წინ მე მას წავაკითხე ბატონ ივანიშვილის გამოსვლა, მათ შორის გლობალური ომის პარტიის შესახებ ნათქვა მის სიტყვებით. მე და ჩემი თაობის ადამიანებს ეს ალბათ უფრო გაგვახსენებდა ენვერ ჰოჯას გამოსვლას, როდესაც მას მთელი ალბანეთი ჯიბეში ედო. ეს იყო რაღაც სულთანისთვის დამახასიათებელი გამოსვლა, რომლიდანაც ჩანდა, რომ ივანიშვილი საკუთარ ყალბ რეალობაში ცხოვრობს. მე ვფიქრობ, მისი შიშების მიზეზი ხანგრძლივი მუშაობა რუსული სტილის ბიზნესის კულისებში. ამერიკელები სანქციების ინდუსტრიალიზებას ახდენენ და ივანიშვილს პარანოიდულად ეშინია ამ სანქციების. კიდევ რა შიშები აქვს ივანიშვილს? ამის განხილვას ალბათ დიდი დრო დასჭირდება. თუმცა ერთი რამ ცხადია, ის დამოკიდებულია ოკუპანტ ქვეყანაზე და მისი მთავარი მიზანიც დღიდან ქართულ პოლიტიკაში აქტიურად ჩაბმისა საქართველოს რუსეთიზაციაა. ივანიშვილი ქართველი არა, რუსი ოლიგარქია და ეს ქართველმა ხალხმა უკვე დაინახა. ოკუპანტი რუსეთის გუბერნიად გადაქცევის წინააღმდეგ დემონსტრაციები და პროტესტი სულ უფრო მასშტაბური ხდება. თუმცა ვისაც ჯერ კიდევ კითხვები აქვს, ქვეყნის შიგნით თუ გარეთ, 40 გვერდიან ეგრეთ წოდებულ თეთრ ქაღალდში ყველა მტკიცებულებას ნახავს. რატომ არის ეს კაცი საქართველოსთვის საშიში? ამ დოკუმენტში განხილულია დეტალები. როგორ მოხდა ივანიშვილი რუსეთში, შვიდი ბანკირისგან შემდგარ ჯგუფში და როგორ ჩაერთო ოლიგარქ ბორის ბერეზოვსკისთან ერთად დიდ პოლიტიკაში. 2012 წელს ბერეზოვსკიმ ერთ-ერთ ინტერვიუში აღიარა ივანიშვილის გადამწყვეტი პოლიტიკური როლი, რომელსაც ის კულისებში თამაშობდა. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი არ იყო სემიბანკირ შინას გამორჩეულ წარმომადგენლებს შორის, ის ფრონტის ხაზზე იყო. ამ ხრივ ივანიშვილის წვლილი მართლაც დიდი იყო, განაცხადა ბერეზოვსკიმ. ლებედი ძალიან ენდობოდა ივანიშვილს და მალკინს და გაითვალისწინა მათი მოსაზრებები, რაც მისი გადაწყვეტილების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გახდა. 1996 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ელცინის მხარდაჭერა. როდესაც ელცინმა თავის მემკვიდრედ ვლადიმერ პუტინი დაასახელა, ოლიგარქების მოთვინიერების ხანა დაიწყო. შვიდი ბანკირიდან უმრავლესობის ბედი მკვეთრად შეიცვალა. 2003 წლისთვის მიხაილ ხადარკოვსკი ცრუ ბრალდებებით ჩასვეს ციხეში. ბერეზოვსკი და ვლადიმერ გუსინსკი ემიგრაციაში წავიდნენ. ივანიშვილი რჩება ეგრეთ წოდებულ სემიბარკინშინას ერთ-ერთი იმცირე რიცხოვან წევრებს შორის, რომლებიც პუტინის ეპოქაში აგრძელებენ საქმიანობას. ვიცი, რომ ივანიშვილს რუსეთში პრობლემები არ აქვს. ჩემთვის ეს ყოველთვის ზუსტი კრიტერიუმია, რომ ბიზნესმენი თამაშობს რუსეთის ხელისუფლების მიერ დადგენილი წესებით. რუსეთში არ არსებობენ ბიზნესმენები, რომლებსაც არ აქვთ პრობლემები ხელისუფლებასთან და ამავდროულად არ არიან მისი პოლიტიკის მხარდამჭერები და მატარებლები. დოკუმენტში ამ და არა მხოლოდ ამ მაგალითებით გამტკიცებულია ვარაუდი, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთის კაცია. წლების წინ ოლიგარქმა იმდენად კარგად შენიღბა საკუთარი თავი, მაგალითად კოალიციაში პროდასავლური პარტიების შეერთებით, რომ ქართველი მოსახლეობის დიდი ნაწილის მოტყუება შეძლო. ქართველები კი არა, დასავლეთიც კი მოატყუა. ხელისუფლების ხელში ჩაგდებიდან მალევე დაიწყო პირველი ნაბიჯების გადადგმა ჩრდილოეთისკენ. მთავრობიდან წასვლა აიძულა და გადაემტერა დასავლური ღირებულებების მქონე პოლიტიკოსებს, მაგრამ მაშინ ბევრს ეს პირადი დაპირისპირება ეგონა. 2012 წლებში ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი წლები, როდესაც ქვეყანას არა ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, არამედ გარედან დანიშნული რევოლუციური კომიტეტი, უცხოური აგენტურა მართავდა. ყველასად გადაწყვეტილებას გლობალური ომის პარტია იღებს, რომელიც ნატოზეც და ევროკავშირზეც გადამწყვეტი გავლენით სარგებლობს. 12 წლის შემდეგ კი მივედით იმ წერტილამდე, სადაც ოლიგარქი საჯარო გამოსვლის დროსაც კი არ მალავს, რომ მისი ღირებულებები კრემლშია.
ახლა კი რუსული კანონი და მისი მძიმე შედეგები მორალი პოლიციის ანალოგი საქართველოში. რუსული კანონი, რომელიც ყველა შეეხება. სქესობრივი ცხოვრება, რელიგიური, ფილოსოფიური და სხვაგვარი მრწამსი, პოლიტიკური შეხედულებები. ამ და არა მხოლოდ ამ ინფორმაციის მიღება, რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ მთავრობა ნებისმიერ ჩვენგანისგან შეიძლება მოითხოვოს თუ არ სიტყვით ამ ტიპის პერსონალური მონაცემის გაცემაზე, მაგალითად იმაზე, თუ ვინ არის თქვენი სექსუალური პარტნიორი, მაშინ 5000 ლარით დაჯარიმდებით. ეს ცვლილება ოლიგარქის პარტიამ რუსულ კანონში ჩუმად დაამატა, რადგან პირველად ვერსიაში მსგავსი ჩანაწერი არ იყო. რეპრესიული კანონის ამოქმედებისთვის მხოლოდ ერთი ნაბიჯი ვეტოს დაძლევა დარჩენილი. შემდეგ დოკუმენტს პარლამენტის თავმჯდომარე მოაწერს ხელს და კანონი ძალაში შევა. დავით კობიძე მიმუშავა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, როგორ და რა პრინციპით იმუშავებს ეს მორალის პოლიციის მსგავსი კანონი საქართველოში? ნინო, ქართული ოცნების მხრიდან მას შემდეგ, რაც მათ ხელმეორედ დაინიცირეს რუსული კანონი, გვესმის მათი მოწოდებები საზოგადოების მიმართ და მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების მიმართაც, რომ ეს კანონი რუსული სტილის კანონი შეეხება მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების და მედია საშუალებების გამჭირვალობას, თუმცა მეორე მოსმენის დროს მალულად შესაძლოა ვთქვათ მიღებულმა ცვლილებამ კანონში უფრო გამოაჩინა და აშკარა გახადა ის, რომ ეს კანონი კი რეალური მიზნები ქართული ოცნების გამოააშკარავა და სააშკაროს გამოიტანა, რომ შეეხება ნებისმიერს, ვისაც შესაძლოა რომ ხელისუფლებას დასჭირდეს. ამ კანონით საშუალება ექნება ხელისუფლებას, რომ ნებისმიერი პირი, რომელიც შემხებლობა ყოფილა ოდესმე ან არასამთავრობო ორგანიზაციასთან ან მედია საშუალებასთან, მათ შორის ჩვენი რესპონდენტებით, ჩვენი წყაროებით, მათ ექნებათ უკვე უფლება, რომ მათ შორის მოგთხოვონ წყაროს გათქმაც, რაც წესით ახლა მათ არ აქვს თავისუფლება, ბატონო, ნებისმიერ რესპონდენტს შესაძლოა კითხონ ისეთი სახის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ უკვე ახსენე, მათ შორის პირადი სახის ინფორმაცია, ინფორმაცია მისი სექსუალური ცხოვრების შესახებ და ამ იმის შემთხვევაში, თუ მოგალაკე ამ ინფორმაციას არ მიაწვდეს იუსტიციის სამინისტროს, მაშინ ის დაჯარიმდება 5000 ლარით და ამ ჯარიმას არ აქვს რაიმე განსაზღვრული რაოდენობა, შეუძლია დააჯარიმონ იმდენი რაოდენობით, რამდენსაც გადაწყვეტს, რამდენჯერაც გადაწყვეტს იუსტიციის სამინისტრო. ჩვენ სიუჟეტში მაყურებელი დეტალურად მოისმენს სპეციალისტებისგან, იურისტებისგან განმარტებებს, თუ ვის და რა ფორმით შეეხება რუსული კანონი, რომელიც ხელისუფლებამ უკვე მესამე მოსმენით დაამტკიცა. მეორე მოსმენისას რუსულ კანონში შეტანილმა ცვლილებამ კიდევ უფრო აშკარა გახადა, რომ ქართული ოცნების რუსული კანონი შეეხება ყველას. კანონის ამოქმედების დღიდან შესაძლოა ნებისმიერი მოქალაქე აიძულონ გათქვას პირადი ინფორმაცია, მათ შორის სექსუალური ცხოვრების დეტალებიც. სახელმწიფოს ყველანაირი სასამართლოს გარეშე შეიძლება რომ ეს ხელები აფათუროს ნებისმიერი ადამიანის პირად ცხოვრებაში. შენ მარტო რჩები შენი ხელისუფლების წინაშე, შენ აღარავინ აღარ ყავს მშველელი დამხმარე. ინფორმაციის მოთხოვნის ადრესატი გახდეს ნებისმიერი სხვა პირიც, რომელიც შეიძლება რომ ჩაითვალოს ინტერესის ობიექტად იუსტიციის სამინისტროსა სახელმწიფოს მხრიდან. რუსული კანონის ხელმეორედ შემობრუნების შემდეგ ქართული ოცნება ყოველდღიურად ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ კანონი მხოლოდ იურიდიულ პირებს შეეხებათ. თუმცა უკვე მესამე მოსმენით დამტკიცებული რეპრესიული კანონი ხელისუფლებას ბერკეტს აძლევს გააკონტროლოს და შეზღუდოს ყველა და ყველაფერი. თავდაპირველად იუსტიციის სამინისტროს ამ კანონის მიღებიდან 3 თვის გასვლის შემდეგ შეიძლება რომ შევიდეს ნებისმიერ ორგანიზაციაში, მაგალითად ორგანიზაციაში, რომელიც აწვდის ადამიანებს სამართლებრივ დახმარებას ან ფსიქოლოგიურ მომსახურებას, ასე შემდეგ სამედიცინო მომსახურებას ხომ, და ნახონ მათი რეესტრები. და ამ რეესტრებში, სადაც პირად საქმეები არ შენახული, ხო, იმ პირად საქმეებიდან შეიძლება ჩამოვა რომ ჩვეულებრივ ადამიანებს, ბენეფიციარებს, ვინც აბსოლუტურად სხვა არავითარ შემხებლობაში ამ ორგანიზაციასთან არ ყოფილა და თითოეული ამ ადამიანისგან მოითხოვონ შემდეგ ყველა სახის ინფორმაციის მიწოდება, არამხოლოდ იმ ორგანიზაციასთან კავშირში მყოფი, არამედ ნებისმიერი სხვა სახის ინფორმაციის მიღების უფლება ექნება იუსტიციის სამინისტროს. თუ კი კანონი საბოლოოდ ძალაში შევა, მისი მოქმედების ფარგლები და ტექნიკური მხარე იუსტიციის სამინისტრომ უნდა განსაზღვროს. რუსული კანონი სამინისტროს უფლებას მისცემს გამოითხოვოს ნებისმიერი ინფორმაცია ნებისმიერი პირისგან. შეიძლება თუ მაგალითად შევიდეთ
საიას ოფისში ამოიგონ ყველა საქმე, რაც მათ საერთოდ ჰქონია და მათ 1.3 მილიონ მეტ ადამიანს დახმარებიან ისინი უკვე, ხო? ანუ ფაქტობრივად მართლა არ დარჩა საქართველოს მოქალაქე, ვისაც მხოლოდ საიასთანაც კი შეხება არ ჰქონია. შეიძლება რომ ამოიგონ თითოეული საქმე და შემდეგ მიაკითხონ კონკრეტულ ადამიანს, რომ აი აბა შენ რომ ძალდობის ხვეპლი გახდი, როგორ იყო ეს ამბავი და როცა მოაყოლებენ ამას ხელახლა, შემდეგ შეუძლიათ გაავრცელონ მთელ მის ცხოვრებაზე და კითხონ ისეთი ინფორმაციაც, რომ რაც საერთოდ არ შეეხება არც ძალადობას. კანონპროექტის 3 მოსმენით დამტკიცებულ ვერსიაში არის ჩანაწერი, რომელიც იუსტიციის სამინისტროს მონიტორინგის პროცესში პირადი და საიდუმლოების შემცველი მონაცემების მოპოვების შესაძლებლობას აძლევს. თუ ახლა მოქალაქისგან სენსიტიური ინფორმაციის მისაღებად სახელმწიფოს მთელი რიგი ბიუროკრატიის გავლა უწევს, რუსული კანონით მოქალაქე ვალდებული ხდება მოთხოვნის შემთხვევაში გასცეს ინფორმაცია, მათ შორის სექსუალური ცხოვრების დეტალებზეც. ეს არის რაღაცა სამედიცინო ინფორმაცია, პირის რაღაც სასამართლოსთან დაკავშირებული, ნასამართლობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, შეიძლება იყოს რაღაცა პოლიტიკური მრწამსის და ასე შემდეგ, ნებისმიერი ის ინფორმაცია, მათ შორის ინტიმური სახის ინფორმაცია, ხო, ყველა ის ინფორმაცია, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვეულებრივი ადამიანებისთვის. ყველა ამ ინფორმაციის მოთხოვნის უფლება იქნება სახელმწიფოს ლეგალურად და თუ თქვენ არ მიაწვდით ამ ინფორმაციას, ყველა ჯერზე შეიძლება რომ დაგაჯარიმონ 5000 ლარი. ამოქმედების შემთხვევაში რუსული კანონი ხელისუფლებას შიდა და გარე კონტროლის მექანიზმის გარეშე ტოვებს. თქვენ დაუკვირდებით კონკრეტულად იმ სამიზნეებსაც, რომელი ორგანიზაციებიც არიან და ადამიანები პერსონალურად სამიზნეები ამ კანონით უკვე ჯერ არ მიღებული, ჯერ ძალაში არ შესული კანონით, არიან ძირითადად ის ორგანიზაციები, ის სუბიექტები, რომლებიც მუშაობენ თავისუფალ სასამართლოზე, დამოუკიდებელ სასამართლოზე, თავისუფალ არჩევნებზე, კორუფციის საკითხებზე. ეს უქმნის ხელისუფლების პრობლემას. დასავლური ცივილიზაცია მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ხელისუფლება უნდა კონტროლდებოდეს. წინამდებ შემთხვევაში ადგილი ექნება როგორც კორუფციას, ისე ადამიანის უფლებების დარღვევებს. რუსული კანონით ქართული ოცნება წინასწარ იქმნის გარანტიას, რომ საპარლამენტო არჩევნებს ამჯერადაც გაიფორმებს, თანაც ძალიან მარტივი გზით. კანონით ადგილობრივ და საერთაშორისო დამკვირვებლებს თავისუფალი მუშაობა შეეზღუდებათ. ფიქრობ შეიძლება აქ სამიზნე გახდნენ სწორედ ის ორგანიზაციები, რომლებიც არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიებით იქნებიან წარმოდგენილები, რაც რა თქმა უნდა გავლენას იქონიებს თვითონ არჩევნების დემოკრატიულობის ხარისხზე. ეს ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ საარჩევნო საკითხებზე, მათ აუცილებლად მოუწევთ მაგალითად წინასაარჩევნო მთელი რიგი იგივე დამკვირვებლების დატრენინგება. მაგალითად შეიძლება მოთხოვნილი იქნას სწორედ დამკვირვებლების შესახებაც ინფორმაციები. სპეციალისტები განმარტავენ, რომ რუსული კანონი, რომელიც ხელისუფლების ძალაუფლების გახანგრძლივებას ემსახურება, თითოეული მოქალაქის ჯიბეზე აისახება, რადგან იმ ქვეყანასთან თანამშრომლობა, სადაც მსგავსი სტილის კანონი მოქმედებს, არცერთ ინვესტორს აღარ მოუნდება. სახელმწიფოებში, სადაც გავსი კანონი მოქმედებს და სადაც ძალაუფლებაში სამუდამოდ რჩებიან, მულტიმილიარდელები არიან ხელისუფლებაში, მაგრამ ადამიანების შემოსავალი არის $50 თვეში, $100 თვეში. ზოგან უმართლებ და $200-მდე ადის ეს ყველაფერი. ხოლო ევროპულ სახელმწიფოებში, ევროკავშირის წევრ ქვეყნებში რიგით მოქალაქების ყოველთვიური შემოსავალი არის $3500, $4000, $4500 და ასე შემდეგ. ეს არის ასევე მთავარი, რაც ასევე უნდა გაიაზროს საქართველოს მოსახლეობამ, რომ არ არსებობს პრაქტიკა ქვეყანაში, მსოფლიოში არ არსებობს პრაქტიკა, სადაც ხელისუფლებაში სამუდამოდ რჩებიან და იქ ადამიანებს აქვთ კეთილდღეობა. იურისტები კანონის ფართო და ბუნდოვან შინაარსზე საუბრობენ, რომელიც ხელისუფლებას მისი თვითნებური გამოყენების საშუალებას მისცემს. ფართოა იმ ფიზიკური პირების წრეც, რომლებსაც იუსტიციის სამინისტროდან შეიძლება დაუკავშირდნენ კონკრეტული ინფორმაციის მოპოვების მიზნით. 10 წლეულების განმავლობაში არასამთავრობო სექტორი და მედია მუშაობს ადამიანებთან, ფიზიკურ პირებთან, საზოგადოებასთან და სხვადასხვა მიმართულებით აქვთ გადაკვეთა. მაგალითად, იურიდიულ პირებს ან არასამთავრობო ორგანიზაციებს შეიძლება გადაკვეთა ჰქონდეთ ქალებთან, ძალადობის მსხვერპლ ქალებთან, ბავშვებთან, პენსიონერებთან, გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდულ ადამიანებთან ან და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელ ადამიანებთან, რომლებიც მიდიოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და სთხოვდნენ დახმარებას და ჩვენს ვეხმარებოდით.
ამის პარალელურად მედიას აქვს კომუნიკაცია თავის წყაროებთან, ასევე რესპონდენტებთან და ასე შემდეგ. იუსტიციის სამინისტროს ექნება უფლება, რომ მივიდეს და ინფორმაცია მოსთხოვოს არამხოლოდ იურიდიულ პირებს, არამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს და მის თანამშრომლებს, არამედ ნებისმიერ პირს, ვისაც კი რაიმე კავშირი შეიძლება ჰქონოდა ან მედია ორგანიზაციებთან, ან არასამთავრობო ორგანიზაციებთან. კანონის ამოქმედების შემდეგ ინტერესის ობიექტი შესაძლოა გახდეს ნებისმიერი ფიზიკური პირი, რომელსაც ოდესმე შეხება ჰქონია არასამთავრობო ან მედია ორგანიზაციასთან. მაგალითად, პირი, რომლის პრობლემა გაშუქებულა მედიაში, ან ადამიანი, რომელსაც დახმარების თხოვნით მიუმართავს არასამთავრობო ორგანიზაციისთვის. ვთქვათ, კონკრეტული პირი არის არასამთავრობო ორგანიზაციასთან მისული და ეუბნება, რომ დამეხმარე სახელმწიფოსგან, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსგან მომდინარე საფრთხეებისგან დამიცავი, ან მათავისუფლებენ უკანონოდ, ან სხვა კუთხის რეპრესიას ახორციელებენ ჩემს მიმართ და ასე შემდეგ. არის საკითხები, როდესაც ამ პირს არ უნდა ვთქვათ ვინაობის გამხელა. ასევე შეიძლება იყოს ვთქვათ მედიასთან წყარო, რომელსაც მიაქვს ინფორმაცია კონკრეტულ პრობლემთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს განსაკუთრებული მიზანი არის ხოლმე გამოავლინოს ის პირები, თუ ვინ უჩივიან, ვის მიაქვს მათ შესახებ, მათი დანაშაულების შესახებ ინფორმაცია მედიასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომ შემდგომ ესეთი ინფორმაციის გადინება შეზღუდოს სახელმწიფო უწყებებიდან ან სხვადასხვა უწყებებიდან და დააშინოს ეს ხალხი. კანონის ამოქმედების შემთხვევაში ქართულოცნებას უჩნდება შესაძლებლობა ხელისუფლებაში გაურკვეველი ვადით დარჩეს. ფაქტობრივად აღარ იარსებებენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც წლებია მოწყვლადი ჯგუფების დაფინანსებასა და დახმარებაზე ზრუნავენ. შეიზღუდება კრიტიკული მედიის ფუნქციონირება. ყველა ის მოქალაქე კი, რომელიც ხელისუფლების ინტერესის სფეროში მოხვდება, ვალდებული იქნება მის შესახებ ყველაზე ინტიმური ინფორმაცია კონკრეტულ ორგანოებს მიაწოდოს. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობა ის შემთხვევაში მათ თავდაპირველად სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწევთ. მწვანე შუქი შავფორმიანი ნიღბიანების მიმართ ძალადობისთვის და გამოძიება, რომელიც მოძალადეს სპეცრაზმელების წინააღმდეგ ფორმალურადაც კი არ დაწყებულა. არადა მშვიდობიან მომიტინგებზე ძალადობის, სიტყვიერი და ფიზიკური ანგარიშწორების არაერთი ფაქტი გადაღებულია და საზოგადოება მას პირდაპირ ეთერში ყოველდღიურად უყურებდა. ფერად ახალგაზრდებს ნიღბიანების ნაწილი, რომ არაკანონიერი და არაპროპორციული მეთოდებით ეპყრობოდა, ეს არაერთმა საერთაშორისო და ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ანგარიშებში უკვე დაწერა. თუმცა სპეციალური საგამოძიება სამსახური ამტკიცებს, რომ მოძალადეების იდენტიფიცირებას ვერ ახდენს, შესაბამისად გამოძიება ვერც ერთი მათგანის წინააღმდეგ ვერ იწყება. ოცნების ძალადობრივი პოლიტიკა ძალაუფლების შენარჩუნებისთვის, ირაკლი ბახტაძე მიმუშავა თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ირაკლი, არის თუ არა ფორმალურად მაინც გამოძიება დაწყებული და რატომ ამბობს სპეციალური საგამოძიება სამსახური, რომ ისინი ვერ ახდენენ იდენტიფიცირებას მოძალადეს სპეცრაზმელებს? გენინო, პრინციპში სპეციალურმა საგამოძიება სამსახურმა ნამდვილად დაიწყო გამოძიება იმ ადამიანების მიმართვის საფუძველზე, რომლებიც რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე დაზარალდნენ, რომლებთაც სამართალდამცველებმა მიაყენეს როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა და როგორც საგამოძიება უწყებაში ამბობენ, 80-მდე პირის მონაცემებია შესული ახლა და შესაბამისად დაწყებულია გამოძიება. თუმცა სპეციალური საგამოძიებო სამსახური არ ამბობს მოახდინეს თუ არა რომელიმე პირის იდენტიფიცირება ამ დროის განმავლობაში. ჩვენი ინფორმაციით ამ ეტაპზე არც ერთი სამართალდამცველი, რომლებმაც უფლებამოსილებას გადაამეტეს, არ არიან დაბარებულები სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში ფორმალურად მაინც იმისათვის, რომ მათ მიეცათ კონკრეტულ საქმეზე ჩვენება. აღსანიშნავია კიდევ ერთი გარემოება, რომ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, მიუხედავად იმისა, რომ პირები, რომლებიც მოქალაქეებზე ძალობობდნენ, არიან ნიღბიანები და მათი იდენტიფიცირება შეუძლებელია, მათ აქვთ მექანიზმები, რომლის მეშვეობითაც ამ უწყებას აქვს ხელმისაწვდომი, აქვს უფლება, რომ მოითხოვოს შინაგან საქმეთა სამინისტროდან კონკრეტული დოკუმენტები, რომლის მეშვეობითაც გამოძიება წავა წინ. თუ შესაძლებელია, რომ ამით ვერ მოხდეს პირების იდენტიფიცირება, თუმცა გამოძიება ნამდვილად წავაწინ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რამდენიმე სპეცრაზმელის იდენტიფიცირება მოახდინეთ ამ დღეების განმავლობაში, რომლებიც სასტიკი მეთოდებით უსწორდებოდნენ მშვიდობიან სამოქალაქო აქტივისტებს თუ იმ მოქალაქეებს, რომლებიც რუსულ კანონს აპროტესტებდნენ, ეს ადამიანებიც კი არ არიან საგამოძიებო უწყებაში დაბარებულები. აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ უფლებადამცველები ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც მედიის წარმომადგენლებმა ამ ადამიანების იდენტიფიცირება მოახდინეთ, აუცილებელია, რომ ეს პირები მივიდნენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში. უფრო მეტ დეტალს ჩვენი მაყურებელი ჩვენს ვებ მომზადებული რეპორტაჟიდან გაიგეს, ვინ არიან მოქალაქეები, რომლებიც ძალადობდნენ ადამიანებზე და რა ბერკეტი აქვს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს სპეცრაზმელების დასასჯელად.
Полицейлебис мир, мокавакебзе заводобис амсахуэлим сгауси кадреби, тавари архис архивши ара эртия. Шаупормияни нигбианебис сисастикес социалук селшиц мравлад чехутебит. Тумца верцерт катрши вернахавт модзаваде полицейлис сахес. Ара имитомрум гадагебули ара, убрауд април-майсис акциябзе исини сагангебот шенихмулебитадиян. Полицейлебис заводобис атеуобит шемтховазе, мокавакеби реагиребас специалур сагамоцзебо самсахурисганит ховен. Маграм амдромде арцерти модзаваде идентифицирებული да пасухისგებაში მიცემული араа. Ра перспектива აქვს ასეთ საქმეებს, განმარტება და კადრების სამართლებრივი ანალიზი ჩვენ იურისტებს ვთხოვეთ. ნახეთ, რამდენი ხელი უტყამს ამ ადამიანს, რომლის საჭიროება არ არსებობს. თან ახე უტყამე, აი რატო უნდა უტყა ახლა, ხო? აი, აი. Потом до тартка. Утрамен. Ай-ай, надо чартма. Юристები დარწმუნებულები არიან, რომ მომიტინგეებზე ძალადობის ფაქტების უმეტესობაზე გამოძიება არაეფექტური იქნება, ან უფრო სწორედ, საერთოდ არ მოხდება მოძალადეების იდენტიფიცირება. მიზეზი ცხადია, შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ თანამშრომლების მინაობის დადგენა, რომლებიც აქციაზე ძალადობდნენ რთულია, რადგან არცერთ მათგანს მაიდენტიფიცირებელი ნიშანი არ აქვს. თვითონ დამოიჩნა, უნდა გითხრას მაშინ თვითონ სისტემა, ვიყავდა იქ გაგზავნილი და პირველ ხაზზე ვინ იყო, მაგრამ შინაგან საქმის სამინისტრო მაგას არასდროს არ ეტყვის, იმიტომ რომ თვითონ აქ გადაწყვეტილი ასე, რომ ასე გამოიყვანოს, რომ იდენტიფიცირება ამ ადამიანების ვერ მოხდეს. ძალიან რთულია, მართლა ძალიან რთულია ობიექტურად საგამოძიებო ორგანოსთვის ცნობილი იყოს, ვინ არის აი ამ ნიღბების უკან. ამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ თანომრილი იყოს აბსოლუტურად ყველა სპეცნაზელი და ყველა ის პირი, რომელსაც ეს სპეციალური აღჭურვილობა უკეთია. იურისტები არ გამორიცხავენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციელების ფორმებიდან მაიდენტიფიცირებელი ნიშნები შეგნებულად გააქრო. ამით მისცა გარანტია, რომ ისედაც ნებადართულ ზალადობაზე პასუხს არავინ მოთხოვდა. შესაბამისად, ახლა საგულდაგულოდ შენიღბულმა პოლიციელებმა იციან, რომ რუსული კანონის მოწინააღმდეგეების ცემაზე პასუხს არავინ მოსთხოვს. პრაქტიკაშიც ისე ხდება, როგორც დაგეგმილია. ამ პერიოდის განმავლობაში არ არსებობს ერთი ფაქტიც, რომ რომელიმე პოლიციელის პასუხისმგებლობის შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრიფინგზე წარმოგვიდგინა ევროპის, ამერიკის კადრები, როგორ ხდება აქციების დაშლა და რა მეთოდებით ხდება აქციის მონაწილეებთან ამერიკელი და ევროპელი პოლიციელების მოპყრობა, ხო? აი ამ კადრებში თუ დააკვირდებით აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში, ან ჩაფხუტებზე, ან ზედაზე, მოსასხამზე აქვთ ნომრები. რას ემსახურება ეს მიზნად? ეს მიზნად ემსახურება ზუსტად იმას, რომ ძალის გადაჭარბების შემთხვევაში მოხდეს აი ამ პირების იდენტიფიცირება. საერთაშორისო სტანდარტი, მას შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს სტანდარტი არის ის, რომ ეს პირები, სამართალდამცავები, როდესაც სახელმწიფო იღებს გადაწყვეტილებას, რომ მათი ჩართულობით აქციის დაშლის გადაწყვეტილება აღასრულოს, ამ ადამიანებს თავიანთ ტანსაცმელზე, რაიმე ეკიპირებაზე უნდა ქონდეთ შესაბამისი ნიშნები, ამომცნობი, რომლითაც მათი იდენტიფიცირება როგორც სისტემისთვის, ასევე საგამოძიებო სამსახურისთვის იოლი იქნებოდა. ყველაფრის მიუხედავად, სურვილისა და პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში პოლიციელების მხრიდან ჩადენილი ძალადობის გამოძიება შესაძლებელია. სპეციალური საგამოძიებო სამსახური უფლებამოსილია მოითხოვოს ის საიდუმლო დოკუმენტი, რომელშიც დემონსტრანტების მართვის პროცესი დეტალურად არის გაწერილი. იქვეა ამ ღონისძიებაზე პასუხისმგებელი პირების სია. მართალია დოკუმენტი საიდუმლოა, თუმცა ეს სპეციალური საგამოძიებო სამსახურისთვის ხელმისაწვდომია. როდესაც დავალებას აძლევენ პოლიციას, თანებადგება, სიადგება, ვიციან კონკრეტულად რომელი პოლიციელები იღებენ კონკრეტულად მონაწილეობას, ხო, ვინ დგას წინა ხაზზე, ვინ დგას სპეცრაზში, ვინ დგას უკანა ხაზზე. შესაბამისად, ახლა ეს ადამიანები იდენტიფიცირებადი არიან სისტემაში, ანუ სისტემა მიცის, ვინ არიან ეს ადამიანები, ერთმანეთს იცნობენ. ამიტომ რა თქმა უნდა, თუ მათ დასჭირდათ, ამას ძალიან მარტივად დაადგენენ, ვინ ვინ არის. ის რომ აქამდე ვერ მოხდა ვერცერთი პოლიციელის ამოცნობა, ვერცერთი იმპირის ამოცნობა, რომელიც ძალადობდა, ეს მიუთითებს იმაზე, რომ სპეციალური საგამოძიებო სამსახური არ არის ეფექტური ორგანიზაცია, ის უფრო ფორმალურ როლს ასრულებს, რომ შექმნა შტაბის დილება, თითქოს ისინი იძიებენ რაიმე ფაქტებს პოლიციელთა მხრიდან ძალის გადამეტების.
საგამოძიებო სამსახურში ათეულობით საჩივარია შესული, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელ სვიათ ხარაზიშვილზე. თუმცა ამდრომდე ხარება გამოკითხვაზეც კი არ დაუბარებიათ. მთავარი არხის ინფორმაციით ხარებას მის მოადგილეებსა და სპეცრაზმელებს ზავადობაში 100-მდე მოქალაქე ადანაშაულებს. ეს ის მომიტინგეების რიცხვია, რომლებმაც საგამოძიებო სამსახურს უკვე მიმართეს. ობიექტური გამოძიების შემთხვევაში საჩივრების მტკიცებულებით გამყარებაც არის შესაძლებელი. ვერავის ვერ დააჭერებ დღეს ვერც ერთ გონიერ ადამიანს, რომ ერთი პირის პასუხისგებაში მისაცემი მტკიცებულებები ამ სამსახურმა ვერ შეკრიბა. გამორიცხულია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამდენიმე კადრში სახე ძალიან კარგად ჩანს, ვინ ახორციელებს ძალადობას მოქალაქის მიმართ. არ არსებობს პოლიტიკური ნება. ამ სამსახურს არავინ არ მისცემს პოლიციელის პასუხისგებაში მიცემის შესაძლებლობას და რა შესაძლებლობა იკისრება როგორც მათ ზემდგომ პირებს, ანუ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ პასუხისგებლობა და ვალდებულება ქვემდგომი პირების ქმედებებზე, ასევე დაეკისრებათ იმ ინდივიდუალურ პოლიციელებსაც, რომლებიც უკანონო ბრძანებებს ასრულებენ. იმიტომ რომ ერთი არის ზემდგომის პასუხისგებლობა ცალსახად, მაგრამ ზემდგომის პასუხისგებლობა არათავისუფლებს რიგით პოლიციელს, რომელიც იღებს უკანონო ბრძანებას, იცის რომ ეს უკანონო ბრძანებაა და ასრულებს მას. იმიტომ ამ შემთხვევაში ყველა პასუხისგებლობა უნდა დადგეს. ფორმალურად მაინც, როდესაც იწყება საქმის გამოძიება, აუცილებელია იმ ყველა სავარაუდო პირის დაკითხვა, გამოკითხვა, რომელიც შესაძლოა იყოს მოაზრებული ამ კონკრეტულ ინციდენტში. ხოდა როდესაც არ ხდება ამ მინიმალური საგამოძიებო მოქმედებების დაგეგმვაც კი და განხორციელება, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ არ არსებობს პოლიტიკური ნება ქვეყანაში დაისაჯონ კონკრეტული სამართალდამცველები. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს არც გასული წლის მარტში აქციების შემდეგ მოუხდენია რეაგირება პოლიციელების ძალადობაზე. ყოველ შემთხვევაში მათ მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში ამაზე არაფერი წერია. შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ რუსული კანონის მოწინააღმდეგეების მიმართ პოლიციელების მხრიდან ჩადენილი ძალადობრივი ფაქტები ისევ გამოუძიებელი დარჩეს. წარმოდგენა არსებობს, რომ თუ პოლიციელს პასუხისგებაში მისცემ, შეიძლება რაღაცა მთელი სისტემა ჩამოგენგრეს. ეს ასე არ არის. პირიქით, როცა შენ არ შეჯი პოლიციის თანამშრომელს, როცა შენ ანგრევნდობას მოქალაქესა და პოლიციას შორის და ამოვლენებმა ჩემი აზრით ძალიან დიდი ზიანი მიაყენა პოლიციისადმი საზოგადოების ნდობას, რომელსაც ესედაც პრობლემები ჰქონდა, აი ვერავის ვერ დააჯერებ იმაში, რომ შენ ნება გქონდა, მაგრამ ფიზიკურად ვერ შეძელი ეს, მაშინ როცა ყველაფერი ზედაპირზეა რამდენიმე ფაქტთან მიმართებით მაინც. უბრალოდ არ არსებობს პოლიტიკური ნება ქვეყანაში დაისაჯონ კონკრეტული სამართალდამცველები, პირიქით ისინი არიან გამოყენებული როგორც ინსტრუმენტი ძალადობის და პრაქტიკულად სამწუხაროდ ეს ინსტიტუტი კიდევ ხასუსავს რომ იმ მინიმალურ შეიძლება თქოს პასუხისგებლობასაც კი ვერ იჩენს, რომელიც შესაძლოა ამ შემთხვევაში დამდგარიყო. თუნდაც ფორმალურად გამოეკითხა კონკრეტული სამართალდამცავი, კონკრეტული პირი, ვისაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ისინი მონაწილეობდნენ ასეთ ქმედებებში. პოლიციელების მხრიდან მომიტინგეების ძალადობაზე სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა განცხადება ბოლოს 7 მაისს გაავრცელა. საიდანაც ირკვევა, რომ 2024 წლის აპრილსა და მაისში სხვადასხვა უწყებებიდან და ცხელი ხაზის მეშვეობით 80-მდე შეტყობინება მიიღეს იმის თაობაზე, რომ პოლიციელებმა აქციის მონაწილეებზე იცავდეს. გამოძიების დაწყებიდან დღემდე 67 ადამიანია გამოკეთებული, მათ შორის 9 ჟურნალისტი. თუმცა ამდრომდე არ მომხდარა იმ პოლიციელების იდენტიფიცირება, ვინც აქციის მონაწილეებს ქუჩა-ქუჩა დასდევდნენ და სასტიკად უსწორდებოდნენ. ახლა კი ამბავი იმაზე, რა უჯდებათ მოქალაქეებს შავფორმიანების გამოკვება. ერთი ცალი სენდვიჩი პურით, ლორითა და ყველით, ერთი ცალი შოკოლადი და 0.5-ლიტრიანი ერთი ფოთლი გაზიანი სასმელი. ოცნებამ ბიუჯეტიდან აქციებზე ერთი პოლიციელებს გამოკვებისთვის ეგრეთ წოდებული ლანჩის ნაკრებში 9 ლარამდე გადაიხადა. მთლიანობაში ჩვენ გადასახადის გადამხდელებს, შავფორმიანების, ვინც მშვიდობიან მომიტინგეებზე ძალადობენ და არბევენ, 700,000 ლარზე მეტი დაგვია გადავიხადეთ მათ გამოკვებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობს ლანჩის ტენდერის შესახებ ინფორმაცია დამალოს, მაგრამ ცნობილი ხდება, რომ აქციებისთვის თადარიგი წინასწარ დაიჭირეს და ტენდერი რუსული კანონის ხელახლა ინიცირებამდე 10 დღით ადრე გამოაცხადეს. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს პირველი ტენდერით შეძენილი საკვები საკმარისი არ აღმოჩნდა და ბიუჯეტიდან დამატებით ლანჩის მენიუსთვის კიდევ 550,000 ლარი გადაიხადეს. ჟანა კოფაშულმა იმუშავა თემაზე და ახლა ის გვერდება პირდაპირ ეთერში. ჟანა, შინაგან საქმეთა სამინისტრო მალავს ასევე იმასაც, რომ თუ რამდენი პოლიციელი ყავდა გამოყვანილი და
და ასევე სხვადასხვა დანაყოფები ამ აქციების დროს და რა ირკვევა და დგინდება სწორედ აი ამით, რამდენი იყო ეს პოლიციელი, ვისაც ვინც აპრილ-მაისის აქციებზე მოქალაქეებს არბევდა. Ხა, რამდენიმე კვირა ყველა საუბრობს იმაზე, რომ რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული მობილიზება ჰქონდა გამოცხადებული სამართალდამცავების და ეს კადრებშიც კარგად ჩანს, თუ როგორი მობილიზება იყო საქართველოს პარლამენტთან. ზუსტი ციფრი უცნობია, თუმცა დადასტურებულად ვიცით ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდამცავები მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონიდან და დეპარტამენტიდან ჰყავდა ჩამოყვანილი, იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არასაჯაროებს ოფიციალურ დოკუმენტებს და საჯარო წყაროებში არ აქვს აწურთული სხვა ხარჯებს, რომ თავი დავანებოთ, რაც მათ გაწიეს. ისიც კი არ ვიცით კონკრეტულად და ოფიციალურად რამდენი პოლიციელი ჰყავდა გამოყვანილი შინაგან საქმეთა სამინისტროს და რატომ იყო ამის საჭიროება. დანარჩენს ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. კადრები საქართველოს პარლამენტთან რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციების დროსაა გადაღებული. მაშინ, როცა ათობით ათასი გაბრაზებული მოქალაქე ქუჩაში იყო გამოსული და ოცნების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონს აპროტესტებდა. აპრილ-მაისის აქციებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფების მობილიზების კადრები მრავლადაა, თუმცა საჯარო წყაროებიდან არაფერია ცნობილი, რა დაუჯდა ბიუჯეტს აქციებზე გამოყვანილი პოლიციელებისა და სპეცრაზმელების კვება. შევდივართ ბიჭო. შინაგან საქმეთა სამინისტრო თითქმის ორი თვეა მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული. მთავარი არხის ინფორმაციით თბილისში მიმდინარე აქციებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციელები და სპეცრაზმელები რეგიონებიდანაც ჰყავს ჩამოყვანილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ დოკუმენტებს ჯერ არ ასაჯაროვებს, თუმცა სხვადასხვა წყაროებიდან ცნობილი ხდება, რომ რუსული კანონის წინააღმდეგ გამართულ აქციებზე მობილიზებული პოლიციელების ლანჩისთვის მხოლოდ 15 დღეში ბიუჯეტიდან 700,000 ლარი დაიხარჯა. 1.5-ლიტრიანი გაზიანი სასმელი, 55 გრამიანი შოკოლადი და სენდვიჩი. ამ ნაკრებს შინაგან საქმეთა სამინისტრო 9 ლარზე ნაკლებად, 8 ლარად და 35 თეთრად ყიდულობდა. ამ მონაცემების გაანალიზებით აქციების პირველ ორ კვირას შინაგან საქმეთა სამინისტროს რუსთაველზე თითქმის 84,000 პოლიციელი ჰყავდა გამოყვანილი. ეს ხარჯი რა ხარჯიც ახლა გაწია შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ეს ხარჯი მას ბიუჯეტში არ ქონდა და შესაბამისად მას მოუწია სარეზერვო ფონდებიდან აღნიშნული თანხის გახარჯვა, იმიტომ რომ ანუ ეს გადაუდებელი აუცილებლობას ანუ ვერ გათვლიდა. როდესაც ესეთი კანონი გამოაქ, რომელსაც ესეთი ნებათა ხელვა მოყვება, ხო რა თქმა უნდა, მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხარჯები იმატებს. ოღონდ ეს ფული იხარჯება ჩვენი ბიუჯეტიდან, ანუ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებით გადასახადებს ხარჯავს შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციის ხელფასებში, ეკიპირებაში, მატყვებაში, გადაადგილებაში და ასე შემდეგ. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს გაწეულ ხარჯებზე თავდაპირველად რადიო თავისუფლებამ გამოაქვეყნა. ჟურნალისტური გამოძიებით ცნობილი ხდება, რომ ანტირუსული აქციებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ თადარიგი წინასწარ დაიჭირა და ტენდერი რუსული კანონის ხელახლა ინიცირებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოაცხადა. თუმცა იმის გამო, რომ საპროტესტო აქციებზე ყოველდღე უფრო მეტი ადამიანი გამოდიოდა, რის გამოც პოლიციელების რაოდენობაც იზრდებოდა, ტენდერით შეძენილი საკვები შინაგან საქმეთა სამინისტროს არ იყო. ამიტომ სამინისტრომ ტენდერის გარეშე დამატებით 65,000 ლანჩის ნაკრები შეიძინა, რისთვისაც ბიუჯეტიდან დამატებით 550,000 ლარი გადაიხადეს. პრობლემა არის ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მომსახურებას ყიდულობს იმ ფულით, რომელსაც იხდის ხალხი და ამ მომსახურებას იყენებს სპეცრაზმელი, რომელიც შემდეგ სხვადასხვა გზით საკმაოდ სასტიკი მეთოდებით უსწორდება აქციებზე შეკრებილ საზოგადოებას. პოლიციელების კვება შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველაზე ძვირი 14 მაისს დაუჯდა, როცა ქართულმა ოცნებამ რუსული კანონი მესამე მოსმენით მიიღო. ამ დღეს პარლამენტთან პოლიციელების და სპეცრაზმელების განსაკუთრებული მობილიზება იყო. საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ქუჩები პოლიციელებს ჰქონდათ დაკავებული. ამ დღეს პოლიციელების გამოსაკვებად შინაგან საქმეთა სამინისტრომ 15,600 ლანჩბოქსი იყიდა.
Zarar, Pirolisham Thor, the Sets, Cargo Likitovich Deba, Tender of Misnobri Bastan, Pujet is Hajostan, the Swasaka Tantaka Shirabit, the Maturis, Shinagasakantasa Ministro Aris, Ertertut Aba, Erterti Ishakatelut, Abbas, I don't inform it is Murabat, Res, Talengar Tulabularis. Harjabi Ares Rulia Radgan, Shinagasakmetasa Ministro, Opitial document of Sulat Jer Araquernaps, Rititskano Sargos, Androm de Utsnobia, Axebis Dashlashimonat. Საპოლიციო ძალების რაოდენობის, მათი სამუშაო გრაფიკის და მასზე დახარჯული დამატებითი თანხების შესახებ. Სპეციალისტები ამბობენ, რომ ხელისუფლება, რომლის მოტივიც თითქოს გამჭვირვალობაა, ამის მაგალითს თავად უნდა იძლეოდეს. Წინა წლებში დაახლოებით 1.300.000 ლარს ხარჯავდნენ ხოლმე კვებისთვის, ისიც გაუმჭვირვალებდა პირდაპირ შესყიდვის გზით ქართული ოსტების შემომწირვების კომპანიიდან, თუმცა აი ხარ რაც ეს კრიზისი შექმნეს ხელოვნურად, ამ თანხის დაახლოებით 900.000 ლარი უკვე დახარჯეს კვებაში იმისთვის, რომ აი ეს დამრბევი და სხვა ზონდერი პოლიციელების ლანჩბოქსები ჰქონდეთ ხოლმე რის გამავლობაში. მაგრამ საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს გამჭვირვალობის მედროშე ხელისუფლება და შინაგან საქმეთა სამინისტრო განსაკუთრებით, რომლებიც თითქოს გამჭვირვალობის ეგიდით არბევენ მოსახლეობას უკვე მეორე თვეა, ძალიან გამჭვირვალე დიდი დანახარჯის გარდა ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს კიდევ ერთი გარემოება. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ტენდერში მონაწილეობა ერთადერთმა კომპანია შიპს ევროპულმა საცხობმა მიიღო და გამარჯვებულიც ის გახდა. Სწორედ ევროპული საცხობი უზრუნველყოფდა პოლიციელების და სპეცრაზმელების კვებას საპროტესტო აქციების დროს. უცნობია, აგრძელებს თუ არა ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო ევროპულ საცხობთან თანამშრომლობას. აი ამ თანხის ამოწურვის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააგრძელა თუ არა ამ კომპანიასთან თანამშრომლობა, ეს არის გაურკვეველი. გაურკვეველი არის იმიტომ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აქვეყნებს ხელშეკრულებებს. ევროპულმა საცხობა უნდა განაცხადოს, რომ შეწყვიტა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომარაგება თუ კვლავ აგრძელებს. თუ ოფიციალური ციფრებით ვიმსჯელებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქციაზე მყოფ ერთ პოლიციელს დღეში ლანჩის ერთ ნაკრებს აძლევენ. ამით კი შეიძლება იმის დადგენა, რამდენი პოლიციელი ჰყავდა გამოყვანილი შინაგან საქმეთა სამინისტროს რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე. ერთი რამ კი რაც ზუსტად ვიცით, არის ის, რომ ასობით პოლიციელის თუ სპეცრაზმელის კვების ფული, რომლებიც მშვიდობიან მომიტინგეებს უმიზესო დაკავებდნენ და სასტიკად უსწორდებოდნენ, ხელისუფლებამ საქართველოს მოქალაქეებს გადაახდევინა. Maishi, anu bolo samkurashi. Sakartveloshi otkhi khali mokles. Bolo shemtkhova gushin mokhta. Samegreloshi sobel kortskhelshi kmarma tsoli blagvis sagnit mokla. Sami dghis tsin ki mtsire tslovan shvirtan ertat. 27 tslis katsma Rustavshi ertert skwershi qopili meuqle da qopili sidedri chatskhrila. 16 mayis ki gardabanshi 23 tslis tsmam damokla. Femitsidi kveqnistvis udidesi da sistemuri problema. Am vitarebashi ki sakhamtsipo umokmedoa shinaga sakmeta saministro kholot politikuri oponentebis devnit da mshvidobian momitingaebze tsalo დობიტარის დაკავებული. სახალხო დამცველმა ოცნების მთავრობას მიმართა, რომ სისტემური თანამიმდევრული ზომები გაატაროს და კონდეს მკაცრი პოლიტიკა ოჯახში ძალადობის ჩამდენ პირთა მიმართ. ნანუ ამაღლაკელიძის სიუჟეტი. 22 მაისი, რუსთავი, დუმბაძის ქუჩა, 12 საათი და 30 წუთი. ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე სანადირო თოფიდან გასროლილმა ხუთმა ტყვიამ ორი ქალის სიცოცხლე შეიწირა. 27 წლის გიორგი ფირაშვილმა რეგისტრირებული სანადირო თოფით მეუღლესა და სიდედრს ესროლა. თვითმხილველები ამბობენ, რომ მეხუთე ტყვია, რომელიც ცოლს მოხვდა, საკონტროლო იყო. გულმკერდის არეში მიყენებული მძიმე დაზიანებებით დედაშვილი ადგილზე დაიღუპა. Სიძის მიერ მოკლული 48 წლის ქალი ინგა ბეგაშვილია. მას რუსთავში ყველა კარგად იცნობდა, როგორც მშრომელ და სანდო ადამიანს. მარტოხელა დედამ ხუთი შვილი მძიმე შრომისა და ტანჯვის ფასად გაზარდა. ქალი წლების განმავლობაში ძველ ბაზარში მუშაობდა. ჯამთელობის პრობლემების მიუხედავად თანხმდებოდა ყველაზე მძიმე სამუშაო გრაფიკსა და მცირე ანაზღაურებასაც კი, რომ თან ნაქირავები ბინის თანხა გადაეხადა და თან მცირე წლოვანი ბავშვები გამო ეკვება. მეუღლე მიატოვა პატარა ხუთ შვილთან ერთად, მაგრამ აი მიუხედავად თავისი ასეთი გაჭირვებისა, არასოდეს არ ამჟღავნებდა თავის გაჭირვებას სხვასთან, ძალიან პოზიტიური, ძალიან იმედის მომცემით. ბოლო თვეებში, მას შემდეგ რაც შვილები წამოიზარდნენ და დედას ეხმარებოდნენ, სამსახურს თავი დაანება და შვილი შვილს ზრდიდა. ახალგაზრდა ქალს ოთხი შვილი დარჩა, მათ შორის ორი არასრულწლოვანია.
გამოდიოდა შვილიშვილს გამოასეირნებდა ხოლმე, ესე დამიქნევდა ხოლმე ხეს და საი კაი გასართობი ყავს მეთქი ვეუნებოდი ხოლმე და თავისი მეორე ბიჭის მეუღლეც ის არის ფეგძიმეთ არის ახლა და სექტემბერში ელოდება ბავშ და ახლა ნახეო მეორეც რომ ეყოლებაო აი დამსესო ახლაო ჩემა შვილებაო გეყოფა დედიკო შენ უშაობაო და შენ ჩენო ახლა ჩვენ უნდა გარჩინოთ მარიამსაც კარგად ვიცნობდი და ბავშვებს უყოლას და ოჯახებით ახლოს ვიყავით და ძალიან ძვირფასი ადამიანები იყვნენ სუყველა. ხთოვანებული იყო, რომ კაი კარგი ადამიანები შეხვდაო და რაღაცა და ახლა მე რა მოხდა, არაფერი არ ვიცი. სიძის ოჯახსა აქებდა. დედა შვილის მკვლელობის ამბავი ქალაქში სწრაფად გავრცელდა. რა გახდა სასტიკი დანაშაულის მიზეზი? ამბის დეტალები, რომელზეც აქამდე არ საუბრობდნენ, პირველ სასამართლოს ხდომაზე გამჟღავნდა. პროკურორის ცნობით 27 წლის კაცი 21 წლის მეუღლეზე ქორწინების დღიდან ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად სისტემატურად ძალადობდა, რადგან ცოლს პირად საკუთრება დაღიქვამდა. უკრძალავდა ჩაცმის თავისუფალი სტილის არჩევას, თავისუფალ გადაადგილებას, მათ შორის უკეტავდა სახლის კარებს, რომ არ გასულიყო ნათესავებთან და მეგობრებთან, არაძლევდა საშუალებას, რომ მობილური ტელეფონით დაერეკა. ოჯახის წევრები ყვებიან, რომ ბრალდებულს ცოლის მკვლელობის მცდელობა მანამდეც ჰქონდა. მაგალითისთვის იხსენებენ 20 მარტის შემთხვევას, როცა გიორგი ფირაშვილი ყელში ხელების წაჭერით ცოლის დახრჩობას ცდილობდა. პროკურორის ცნობით ფიზიკური ძალადობის გამო 21 წლის ქალს ექიმის დახმარებაც დასჭირდა, მაგრამ მარიამ სოფრომაძემ სავარაუდოდ შიშის გამო კლინიკაში დამალა, რომ მძიმე დაზიანებები საკუთარმა მეუღლემ მიაყენა. მთავარმა არხმა მოიპოვა აუდიო მასალა, თუ რა სწვებიან მოკლული დედაშვილის ოჯახის წევრები. ისე ხელმეორე ზე წავიდა აღჩოდა. აი ქონდა რაღაცა მოვლენები მამას აი ეს. აი მიზეზი არ უნდა. რანაცო გამიყვანა, იმიტომ წამოვიყვანე და იმიტომ გაფიქრებული იყო. ოჯახის ახლობლებისა და მეზობლების ინფორმაციით გიორგი ფირაშვილის მშობლები დიდი ხნის წინ დაშორდნენ. 27 წლის კაცს დედასთან ურთიერთობას საერთოდ არ ჰქონდა, რადგან მამა უკრძალავდა. ერთ-ერთი ვერსიით ბრალდებულის დედა მარიამთან და ბავშვთან კომუნიკაციას ცდილობდა, რის გამოც ცოლ-ქმარ შორის მწვავე კონფლიქტიც მოხდა. არანაირი კომუნიკაცია არ უნდოდა დედასთან რა, არც შვილებს, არც მამას. თვითონ ბებია ცდილობდა, რომ ქონოდა კომუნიკაცია შვილთან და შეიძლება კი არა და კი, ეგეც იყო ერთ-ერთი მიზეზი. როგორც გავიგე, შეურიგებია ამას დედა და შვილი. და ეგრო მამას გაუგია, მაგ დროს ტყვენ დააბულინგა, ასე ვთქვათ ალბათ და გიორგი ხო. სასამართლოს ხდომაზე ცნობილი გახდა, რომ დანაშაულის შესახებ იცოდა როგორც მარიამის ოჯახმა, ასევე გიორგი ფირაშვილის დედამაც, მაგრამ სამართალდამცავი უწყებებისთვის არავის მიუმართავს. ზუსტად ეგ არის სამწუხარო, რომ არ უცდიათ, როცა გაიგეს, რომ აღრჩობდა და რა მოუწოდებ ყოველას, რომ როცა პატარა ძალადობას იგრძნობთ ნებისმიერის კან, აუცილებლად გამოხატოთ ეს და აუცილებლად მიმართოთ პოლიციას. ყველა იყო ინფორმირებული საერთოდ. რატომ არ მიმართავთ? არ ვიცი, ოჯახს არ უნდა და ხო ხდები როგორც ხდება რა, როცა ოჯახს არ უნდა, ცდილობ რომ შენს თავი შეიკავ. საქმე გვაქვს სამწუხარო მოცემულობასთან, როცა საზოგადოება რაღაც უკუღმართი ტრადიციების გამო უფრთხილდება ოჯახის იმიჯს, რეპუტაციას და ამიტომ არ ატყობინებს სამართალდამცავებს, რომ არ შეილახოს ოჯახის სახელი. განგრძობითი და სისტემატური ძალადობის შემდეგ მარიამ სოფრომაძე ოჯახის მოთხოვნით ქმარს დაშორდა და ბავშვთან ერთად დედის ოჯახში დაბრუნდა. გიორგი ფირაშვილი დაშორებას მიუღებლად მიიჩნევდა და ამის გამო სიდედრისა და ცოლის უფროსი დედმამიშვილების მიმართ ხშირად აგრესიასაც გამოხატავდა. ჩემ თვალწინ ათიშინებდა, როცა ელაპარაკებდა ლალის მის დას, რომ ნუ ელაპარაკები, ნუ გაქვს კომუნიკაცია. ეი, განსაკუთრებულად ერჩოდა ინგას და ლალის. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობდით, რომ მისი ხელიდან გამოგვეგლიჯა ეს. ბრალდების მხარე დარწმუნებულია, რომ ფირაშვილმა მეუღლისა და მეუღლის დედის მკვლელობა წინასწარ დაგეგმა და ჩანაფიქრის სისრულეში მოსაყვანად ხელსაყრელ დროს ელოდებოდა. შესაბამისად, პროკურორი დარწმუნებულია, რომ ბრალდებულს ეს დანაშაული აფექტის მდგომარეობაში არ ჩაუდენია. სანადირო თოფი თავისივე ვაზნებთან და ყუთთან ერთად ედო საკუთარ ავტომანქანაში. ეს შენახვის ადგილი უნდა ყოფილიყო საკუთარი საცხოვრებელი სახლი. თუმცა ბრალდებული ამას არ აკეთებდა, იმიტომ რომ
რომ მომზადებული ქონდა იარაღი სწორედ აღნიშნული დანაშაულის ჩასადენად. ერთად იმყოფებოდნენ ექიმთან ვიზიტზე და ექიმისგან სახლის მიმართულებით უკან დაბრუნების დროს ქუჩაში თავს დაესხა და სანადირო თოფიდან ორივე ადგილზე მოკლა. შესაბამისად აქ აფექტის მდგომარეობა ცალსახად გამოირიცხება. ფაქტს, რომ გიორგი ფირაშვილი მკვლელობის დღეს მშვიდი და გაწონასწორებული იყო, ადასტურებენ რუსთავის პირველ დიაგნოსტიკურ ცენტრშიც. პედიატრმა ნინო კიკილაშვილმა ცოლქმარი 6 თვის ბავშვთან ერთად დანაშაულის ჩადენამდე დაახლოებით 1 საათით ადრე ნახა და მომავალი ვიზიტით შეათანხმა. ექიმი ამბობს, რომ ამ დღეს რაიმე საეჭვო არც ბავშვის მამასა და არც დედისთვის შეუმჩნევია. სისხლის ანალიზზე ზეგ მოხვალთ და ჩახვალთ და ჩაეწერებით მე კიკი, ყველაფერი შეასრულა ისე რაც უთხარი და მიპასუხა ის რაც მე მაინტერესებდა. ეს ამბავი მოხდა დაახლოებით 1 საათში ჩემგან გასვლიდან და აფექტურობის ამბიცს მე ვერაფერი ვერ შევატყობ. ფირაშვილი ამ დრომდე დუმილის უფლებას იყენებს. მას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის ყველაზე მძიმე მუხლით აქვს წარდგენილი და 16-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ფირაშვილის კერძო ადვოკატი ამ დრომდე ცალსახად ვერ ამბობს, აღიარებს თუ არა ბრალს მისი დაცვის ქვეშ მყოფი. დანაშაულის ჩადენის მოტივთან დაკავშირებით კი ამბობს, რომ არსებობდა წინა პირობები, თუმცა კონკრეტულად რა ამას ვერ აკონკრეტებს. ის იმდენად მძიმე მდგომარეობაში და განიცდის, რომ არც შეუძლია და არც უნდა ლაპარაკი. როდის შეიძინა აღნიშნული დანაშაულის იარაღი, მე არ შემიძლია გითხრათ კონკრეტულად. ყოველ შემთხვევაში მკვლელობისთვის არ შეუძლია. მეტი არაფერს არ იძახის ამას. რუსთავში მომხდარი მკვლელობიდან ორ დღეში კიდევ ერთი საზარელი მკვლელობის შესახებ გახდა ცნობილი. ზუგდიდის სოფელ კორცხალში ქმარმა ცოლი მოკლა. 61 წლის კაცმა ცოლის საკუთარი მიწის ნაკვეთზე შეიტყვა და მას ჩაქუჩითა და ხელკეტით გაუსწორდა. ექიმებმა 51 წლის ფატიმა კუდავას გადარჩენა ვერ მოახერხეს. ზუგდიდში მომხდარ მკვლელობამდე რამდენიმე დღით ადრე კი ცნობილი გახდა, რომ გარდაბანში 29 წლის ქალი საკუთარმა ძმამ განსაკუთრებული სისასტიკით მოკლა. 23 წლის კაცი ჯერ საკუთარი მანქანით განზრახ დაეჯახა დას, შემდეგ კი დანიცხელზე მრავალჯერადი ჭრილობები მიაყენა და ადგილიდან მიიმალა. ახალგაზრდა ქალი ადგილზე დაიღუპა. ამ დანაშაულის მიზეზი კი ის გახდა, რომ 21 წლის კაცი დის მეუღლესთან დაშორებას ოჯახის ღირსების შელახვად მიიჩნევდა. 2024 წლის პირველ 5 თვეში ფემიციდის მსხვერპლი 7 ქალი გახდა. სტატისტიკა მხოლოდ რიცხვები ვერ იქნება, რადგან მის უკან ამ ქვეყანაში დაბადებული ქალების შეწყვეტილი ცხოვრება და ისტორიებია. წარე რეალობაა ისიც, რომ იმ კვირაში, რომელშიც ხელისუფლებამ ოჯახის სიწმინდის დღე პომპეზურად იზეიმა, საქართველოს 3 სხვადასხვა ქალაქში 4 ქალი გენდერის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს. ძიმე სტატისტიკის მიუხედავად აუცილებელია, რომ ყველას ახსოვდეს. ძალადობის ნებისმიერი ფორმით გამოვლენის შემთხვევაში მათ 112-ზე უნდა დარეკონ და დახმარება ითხოვონ.